მოგესალმებით ძვირფას რადიო მსმენელებო, უსმენთ არდაი დარდოს, ეთერში გადაცემა დამზადებულია საქართველოში. ეთერს ბეგი უძღვება კლავინდებურად და ამერცად საუთმობთ მუსიკას, ოღონდ ამ შემთხვევაში ცოცხალს. კერძოდ კი დღეს რომაც ყავს დუეტი, რომელსაც პირველად გაიცნობთ, ძალიან ცხელი დუეტია, ესე ვთქვათ. ორი კახელი კაცი შეიკრება და აი ესე დააპირეს ერთობლივი სიმღერების ჩაწერა. ეს სიმღერა უკვე ჩვენამდეც მოვიდა. საუბარია დუეტზე კახურა, დიახ, პირდაპირ ამბობს სახელი წარმომავლობას და სავარაუდოდ სიმღერების ჟანრსაც, არ ვიცი, ნახოთ დეტალები და გავიცნოთ ეს ადამიანები უფრო ახლოს. დუეტი კახურა დღეს ჩემი სტუმარია და მივესალმები მათ, ესე იგი დუეტის წევრები ფარნა მაყაშვილი და გიორგი ენუქაშვილი. მოგესალმებით ბიჭებო, კეთილი იყოს თქვენი ხმა ჩვენს ეთერში. მოგესალმებით. აი, პირველად მყავს ესეთი კაცური და კახური დუეტი და დავიწყოთ იქიდან, თუ საიდან ჩამოყალიბდა იდეა დუეტის შექმნისა და საერთოდ ხართ თუ არა პროფესიონალი მუსიკოსები. ფარნას თხო დაიწყოს ამაზე საუბარი. კიდევ ერთხელ მოგესალმები ბეგი, მივესალმები რადიო მსმენელებს, კეთილი იყოს ჩვენი ფეხი ამ რადიოში და ზოგადად რადიო სამყაროში, რასაც ქვია. არ დაიდარდო. აბარა, გეტყვით ახლავე, რომ ჩვენი სიმღერის ჩაწერის იდეა ზოგადად გადაწყდა და მოვიფიქრეთ ასე, რომ ჩვენმა ძვირფასმა მეგობრებმა, გელა გნოლიძემ და ზაზა ხუბუკელაშვილმა, სულა შემთხვევით წავიღიღინეთ, ასე ვთქვათ, დაუჯექით ეს კონკრეტული სიმღერა, რომლის პრემიერას დღეს შედგება. Და მაშინვე შედგა ინიციატივა, რომ ეს სიმღერა ჩაწერილიყო სეუ სტუდიაში და შემდგომ უკვე მაყურებლის მსმენელის წინაშე უფრო სწორად პირველ რიგში მიგვეტანა. ეს არის ის პირველი სიტყვები, რაც შეიძლება ვთქვათ ამ სიმღერაზე. თუმცა ძალიან ბევრი სალაპარაკო გვაქვს, საიდან მოდივარ, ვინ ვარ. ბოდიში შევთქვი, უნდა შეგაწყვეტინო სიმღერაზე, უნდა ვისაუბროთ გადაცემის ბოლოს. ამჯერად მე მინდა დავიწყოთ სულ დასაბამიდან, ანუ ზოგადად მღერით თუ არა, მღეროდით თუ არა აქამდე, თუ ეს არის პირველი მცდელობა სიმღერის ჩაწერისა და ზოგადად შესრულებისა და საიდან გაჩნდა იდეა დუეტის შექმნისა? ანუ სიმღერა იყო დუეტის იდეა? Ара სიმღერას ვერ ვიტყვით, იდეა იყო ჩვენი პაპების მეგობრობა, რომლებიც სოფელ იყალთოში დაიბადნენ, გაიზარდნენ, იმღერეს თელი ცხოვრება სიმღერით გაატარეს, ასე ვიტყვით. ეს იყო გელა გნოლიძის პაპა, გიგლა პაპალაშვილი, საკმაოდ ცნობილი და ანუ პაპები მეგობრობა. კი, კი, ულამაზესი ხმის პატრონი, ძალიან ძლიერი ფოლკლორისტი, ასევე იყო პაპა ჩემის და ასევე იყო ჩემი გიორგი ნუქაშვილის პაპა. სამივე ძმაკაცი ერთ უბანში დაბადებულები, ერთ სოფელში დაბადებულები, ნაღდი კახელები, ნამდვილი თელაველები, ნამდვილი იყალთოელები. ხო და ჩვენს შვილიშვილებმა გავაგრძელეთ ტრადიცია. მამებმა რა ხნეს? მამებს სამწუხაროდ არ გაახმოჩნდა. ჩააგდეს ხო თაობა? გასაგებია, შვილიშვილებმა გააგრძელეთ და ეს ალბათ უფრო იყო საოჯახო და დაუშვათ მეგობრული შეხვედრების დროს, თქვენ მღეროდით, უკრავ თუ არა საკრავებზე ფარნა? ხო, საკრავებთან ძალიან ახლოსა უფრო გიორგია ენუქაშვილი და ალბათ გიორგი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. გვაინტერესებს ზოგადად რა ჟანრში მუშაობს თქვენი დუეტი, უკვე შეიძლება ასე დავარქვათ, და საერთოდ აქამდე დუეტამდე რას მღეროდით თუნდაც მეგობრების წრეში? Ну, ძირითადად მიწევდა ფოლკლორთან შეხება ბავშვობიდან. მე და ფარნას, რა თქმა უნდა, ბავშვობიდან ვიზდებით ერთად ავართ და აი რომელიდან დაიწყეთ სიმღერა ორივე მერტო? ამას ვერ გეტყვით. აი ალბათ ალბათ ბაღისასაც. ბაღისასაც. კი, ძალიან ბატონო. კი ბატონო, გააგზელეთ. Ну, შემდეგ იყო წლები, როდესაც მე თელავის სახელმწიფო ანსამბლში მღეროდი ხალხურ სიმღერებს. აჰა, ანუ პროფესიონალთან გვაქვს საქმე. ხალხურის. Ну, რამდენად პროფესიონალთან, იგივე რა ვიცი მე. ამ გამოცდილება ყოველ შემთხვევაში სერიოზული გვაქვს. გამოცდილება მაქვს, ახლა განათლება არანაირი, ახლა ამხრივ რამე დამემთავრებინა არანაირი. კი ბატონო. Ара სამაგეროთ მოვხვდით ერთ ძალიან ულამაზეს კაცთან, პავლე დემურიშვილთან, მის სკოლა გავიარეთ ფაქტიურად კახეთში.